გვინდა ერთი განცხადება გაგაცნოთ, გთხოვთ რომ ყურადღებით მოისმინოთ, სხვადასხვა წყაროდან მიღებული ინფორმაციის თანახმად. საპატრიარქოს ტელევიზია ერთწლოვნების სახელით თაღლითულად გრძელდება ვითომდე შემოწირულობის მიზნით ფულის შეგროვება, მათ შორის სამწუხაროდ სასულიერო პირის სამოში გამოწყობილი ადამიანის მხრიდან. გთხოვთ, გამოიჩინოთ ყურადღება, აამხილოთ ეს ადამიანები სიცრუეში და მსგავსი შემთხვევის დროს დაგვიკავშირდეთ შემდეგ ნომრებზე 2 301 114 2 477 693. გთხოვთ გაავრცელოთ, უთხრათ თქვენს მეზობლებს, ახლობლებს, ნაცნობებს, მსგავსი შემთხვევაში თუ ჩავარდებოდი ვინმე, ეს არის სიცრუე, თაღლითობა და არ გახდეთ ამის მსხვერპლი. მე ვიცი რომ შენ პირადად გქონდა რაღაცა გაცემ გეყვებოდი ზუსტად. მეც მითხრა რამდენიმემ რომ იციან რომ მუშაობ ტელევიზიაში, მოვიდნენ რაღაცა იაფასიანი ხატები შემოგვიქვით, რომ ტელევიზია არ ვრცელებს, უნდა დავეხმაროთ ვიღაცას, ეს არის აბსოლუტური სიცრუე. არაოც აქამდე და არც მერე ეს არ მოხდება, იცოდეთ, საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზიის სახელით. ეს არის სიცრუე თაღლითობა. თუ ვინმე ყიდის ხატს, სადმე უნდა ითხოვს მოწყალება, შეიძლება გაიღოს, მაგრამ ეს არ მიდის დანიშნულების ადგილას, ეს არის თაღლითობა და პირდაპირ ვთქვათ, ფულის გაკეთება ამ ძალიან ცუდი სახელის სპეკულირებით, ასე რომ ყურადღებით იყავით და გთხოვთ გამოიჩინოთ გულისხმიერება და მსგავს შემთხვევაში ამხილოთ, დაგვირეკოთ, რათა აღმოფხვრათ ეს პრობლემა და საზოგადოება არ იქნეს შეყვანილი შეცდომაში.